პროპორციები, პროცენტები. ჩვენ რამდენიმე ვიდეოს წინ განვიხილეთ წილადების შედარება, სადაც ერთ-ერთი ხერხი იყო პირველი წილადის რიცხველის მეორე წილადის ნიშნულზე გამრავლება და მეორეს რიცხველის პირველის ნიშნულზე. და ის წილადი იყო მეტი, რომლის რიცხველის ნიშნულზე ნამრავლი იყო მეტი. ასე გადამრავლებას ჩვენ ჯვარედინად გადამრავლება უწოდებთ. პროპორციების დროსაც სწორედ ასე ვიქცევით. პირველის რიცხველს ვამრავლეთ მეორეს ნიშნულზე და მეორეს რიცხველს პირველის ნიშნულზე. მოცემული გვაქვს a შეფარდებული b-სთან უდრის c შეფარდებული d-სთან. b და d არ უდრის 0-ს. a-სა და d-ს კიდურა წევრები ეწოდება, ხოლო b-სა და c-ს შუა წევრები. პროპორციის თეორემა შეგვიძლია ასეც წარმოვადგინოთ. კიდურა წევრების ნამრავლი უდრის შუა წევრების ნამრავლს. a გამრავლებული d-ზე უდრის c გამრავლებული b-ზე. ავიღოთ რიცხვები. 15 უდრის 10 მეორედ. კიდურა წევრებია 15 და 2, ხოლო შუა წევრები 10 და 3. 15 ჯერ 2 უდრის 10 ჯერ 3-ს, 30 უდრის 30-ს. ძირითადი თეორემიდან გამომდინარეობს, რომ შუა წევრი უდრის კიდურა წევრების ნამრავლს გაყოფილი შუა წევრზე. a გაყოფილი b-ზე უდრის c გაყოფილი d-ზე. აქედან გვექნება a d უდრის c b-ს. ერთ-ერთი შუა წევრი, მაგალითად b ტოლია a d გაყოფილი c-ზე. ახლა ავიღოთ c. a d უდრის b c-ს, აქედან c უდრის a d გაყოფილი b-ზე. კიდურა წევრი უდრის შუა წევრების ნამრავლს გაყოფილი კიდურა წევრზე. a უდრის შუა წევრების ნამრავლს b გამრავლებული c-ზე გაყოფილი მეორე კიდურა წევრზე d-ზე და მეორე კიდურა წევრი d უდრის შუა წევრების ნამრავლს b გამრავლებული c-ზე გაყოფილი პირველ კიდურა წევრზე a-ზე. პროპორციაში კიდურა წევრების გადანაცვლებით ან შუა წევრების გადანაცვლებით არაფერი არ იცვლება. a შეფარდებული b-სთან უდრის c შეფარდებული d-სთან. ეს იგივეა, რაც d შეფარდებული b-სთან უდრის c შეფარდებულ a-სთან. როგორც ხედავთ, a-სა და d-ს ადგილები გადავუნაცვლეთ. ასევე ეს ტოლია d შეფარდებული c-სთან უდრის b შეფარდებულ a-სთან. ეს ტოლია a შეფარდებული c-სთან უდრის b შეფარდებულ d-სთან. არ აქვს მნიშვნელობა თუ მარტო შუა წევრებს გადავანაცვლებთ, მარტო კიდურა წევრებს თუ კიდურა წევრებსა და შუა წევრებს. მნიშვნელობა ისევ იგივე იქნება. პროპორცია გვინარჩუნდება თუ ტოლობის ორივე მხარეს დავუმატებთ, გამოვაკლებთ, გავამრავლეთ ან გავყოთ ერთსა და იმავე რიცხვზე. a შეფარდებული b-სთან უდრის c შეფარდებულ d-სთან. ორივე მხარეს ერთის დამატებით მივიღებთ. ab-ს პლუს 1 უდრის cd-ს პლუს 1-ს. გაერთნიშნულიანებით გვექნება საერთო მნიშვნელია b. a-ს პლუს b უდრის საერთო მნიშვნელია d, c-ს პლუს d-ს. ერთის გამოკლებით გვექნება a შეფარდებული b-სთან მინუს 1 უდრის c შეფარდებულ d-სთან მინუს 1-ს. a-ს მინუს b შეფარდებული b-სთან უდრის c-ს მინუს d შეფარდებულ d-სთან. თუ a-ს პლუს b შეფარდებული b-სთან უდრის
C-ს პლუს D შეფარდებული D-სთან წევრად გავყოფთ A-ს მინუს B შეფარდებული B-სთან უდრის C-ს მინუს D შეფარდებული D-სთან მივიღებთ B და B შეიკვეცება D და D-ც შეიკვეცება და დარჩება A-ს პლუს B შეფარდებული A-ს მინუს B-სთან ტოლია C-ს პლუს D შეფარდებული C-ს მინუს D-სთან თუ A შეფარდებული B-სთან უდრის C შეფარდებული D-სთან, მაშინ ყველა ეს პროპორციები ჭეშმარიტია. ჩვენ ჯერ დავამატეთ 1, მერე კი გამოვაკელით. მერე გავყავით და შემდეგ მივიღეთ 3 განსხვავებული პროპორცია. მსგავსი გარდაქმნების შედეგად ასევე ვიღებთ შემდეგ პროპორციებს, რომლებიც აგრეთვე ჭეშმარიტია. A შეფარდებული B-სთან უდრის C შეფარდებული D-სთან თუ გავყავთ წევრად A-ს პლუს B შეფარდებული B-სთან უდრის C-ს პლუს D შეფარდებული D-სთან მივიღებთ A შეფარდებული A-ს პლუს B-სთან უდრის C შეფარდებული C-ს პლუს D-სთან. ახლა კი თუ A შეფარდებული B-სთან უდრის C შეფარდებული D-სთან, გავყავთ წევრად A-ს მინუს B შეფარდებული B-სთან უდრის C-ს მინუს D შეფარდებული D-სთან მივიღებთ A შეფარდებული A-ს მინუს B-სთან უდრის C შეფარდებული C-ს მინუს D-სთან. თუ A-ს მინუს B შეფარდებული B-სთან უდრის C-ს მინუს D შეფარდებული D-სთან, წევრად გავყავთ A-ს პლუს B შეფარდებული B-სთან უდრის C-ს პლუს D შეფარდებული D-სთან მივიღებთ A-ს მინუს B შეფარდებული A-ს პლუს B-სთან ტოლია C-ს მინუს D შეფარდებული C-ს პლუს D-სთან. შეგიძლიათ ყველა ამ ფორმულაში A, B, C, D-ს ერთსა და იმავე რიცხვებზე მოსინჯოთ. ყველგან ჭეშმარიტობას მიიღებთ. ტოლ ფარდობათა თვისება. მაგალითად მოცემული გვაქვს 2-ზე მეტი ტოლობა. A1 შეფარდებული B1-თან უდრის A2 შეფარდებული B2-თან. ეს უდრის და ასე შემდეგ AN შეფარდებული BN-თან. არ ვიცი თუ სანამდე გრძელდება. მაშინ A1 შეფარდებული B1-თან უდრის A2 შეფარდებული B2-თან უდრის და ასე შემდეგ AN შეფარდებული BN-თან ტოლია A1 პლუს A2 პლუს და ასე შემდეგ პლუს AN შეფარდებული B1 პლუს B2 პლუს და ასე შემდეგ პლუს BN-თან. დავამტკიცოთ. თუ A1 შეფარდებული B1-თან აღვნიშნავთ კათი, მაშინ A2 შეფარდებული B2-თან იქნება K, რადგან გვაქვს ტოლი ტილადები. A3 შეფარდებული B3-თან, ესეც იქნება K და ასე შემდეგ. AN შეფარდებული BN-თან, ესეც იქნება K. თუ A1 შეფარდებული B1-თან უდრის K-ს, მაშინ აქედან A1 ტოლია B1 K-სი. ანალოგიურად, თუ A2 შეფარდებული B2-თან უდრის K-ს, A2 ტოლია B2 K-სი. AN ტოლია BN K-სი. თუ A1-დან AN-მდე შევკრებთ, გვექნება A1 პლუს A2 პლუს და ასე შემდეგ პლუს AN ტოლია B1 K პლუს B2 K პლუს და ასე შემდეგ პლუს BN K. A1 პლუს A2 პლუს და ასე შემდეგ პლუს AN ტოლია K გავიტანოთ ჭხილებს გარეთ. K ჯერ B1 პლუს B2 პლუს BN და აქედან K ტოლია A1 პლუს A2 პლუს და ასე შემდეგ პლუს AN.
შეფარდებული b1 პლუს b2 პლუს და ასე შემდეგ პლუს bn. როგორც ხედავთ, იგივე მივიღეთ. პროპორციული დაყოფა. რაიმე არ რიცხვი რომ დავყოთ m1, m2 და ასე შემდეგ mk დადებითი რიცხვების პროპორციულ ნაწილებად უნდა ვიპოვოთ ისეთი a1, a2 და ასე შემდეგ ak რიცხვები, რომელთა ჯამი იქნება ისევ a და შესრულებულია პირობა a1 შეფარდებული m1-თან უდრის a2 შეფარდებული m2-თან და ეს ტოლია და ასე შემდეგ ak შეფარდებული mk-სთან. წიგნში მოცემულია ასეთი მაგალითი. 72 დავყოთ 2-ის, 3-ისა და 7-ის პროპორციულ ნაწილებად. რაიმე რიცხვი რომ დავყოთ მოცემული რიცხვების პროპორციულ ნაწილებად, საჭიროა ეს რიცხვი დავყოთ მოცემული რიცხვების ჯამზე და გავამრავლოთ შესაბამის საპონ პროპორციულ ნაწილზე. a რიცხვი არის 72, m1 ამ შემთხვევაში არის 2, m2 არის 3 და m3 არის 7. 2-ის, 3-ისა და 7-ის ჯამი არის 12. 72 გავყოთ 12-ზე უდრის 6. m1-ის ანუ 2-ის პროპორციული ნაწილი იქნება. 6 ვამრავლებთ 2-ზე, გვექნება 12. 3-ის პროპორციული ნაწილი არის 3x6 ანუ 18. 7-ის პროპორციული ნაწილი არის 7x6 42. 42-ს პლუს 18 პლუს 12 მართლაც ისევ არის 72. პროცენტები. პროცენტი არის ნებისმიერი რიცხვის მეათედი ნაწილი. ეს არის პროცენტის სიმბოლო. 1% არის 1 მეათედი, 2% 2 მეათედი, 1000% 1000 მეათედი და ასე შემდეგ. რიცხვის რაიმე პროცენტის პოვნა. რიცხვის რაიმე k% რომ ვიპოვოთ, ეს რიცხვი უნდა გავამრავლოთ k მეათედზე. მაგალითად 70-ის 15% არის 70 გამრავლებული 15%-ზე, ანუ 15 მეათედზე. ეს ტოლია 21 მეორედის, მივიღებთ 10.5. 250-ის 25% არის 250 გამრავლებული 25 მეათედზე. 25 მეათედი იგივეა, რაც 1/4. 250 გავყოთ 4-ზე, მივიღებთ 62.5. რიცხვის პოვნა პროცენტის საშუალებით. იმისათვის რომ ვიპოვოთ რომელი რიცხვის k% წარმოადგენს მოცემული რიცხვი, საჭიროა იგი გავამრავლოთ 100 შეფარდებული k-ზე. როცა რაიმე რიცხვის პროცენტს ვეძებდით, ვიქცეოდით ასე. 150-ის 12% არის 150 გამრავლებული 12%-ზე, ანუ
12 და გვექნება 18. ანუ 150-ის 12% არის 18. ახლა ვიცით პროცენტი და საბოლოო რიცხვი და ვეძებთ საწყის. ავიღოთ ისევ ეს მაგალითი. ვიცით რომ რაღაც რიცხვის 12% არის 18 და უნდა მოვძებნოთ საწყისი რიცხვი. საწყისი რიცხვი იყოს x-ი და x-ის 12% არის 18. ანუ x-ი გამრავლებული 12%-ზე უდრის 18-ს. x ჯერ 12 უდრის 18-ს, აქედან x-ი უდრის 18 შეფარდებული 12/100-ზე. x-ი უდრის 18 ჯერ 100 შეფარდებული 12-ზე. ეს არის ფორმულა, რომელიც პირველი ფორმულის გარდაქმნიდან მივიღეთ. 12 არის k, 18 არის საბოლოოდ მიღებული რიცხვი, ხოლო x-ი არის საწყისი რიცხვი. რაღაც რიცხვის 12% თუ 18-ია, მაშინ პირდაპირ დავწერთ 18 გამრავლებული 12%-ის შებრუნებულზე, ანუ არა 12/100-ზე, არამედ 10/12-ზე და მივიღებთ 150. მივიღეთ ზუსტად ის რიცხვი, რომელიც პირველ შემთხვევაში გვქონდა. ორი რიცხვის პროცენტული ფარდობის პოვნა. იმისათვის, რომ დავადგინოთ ერთი რიცხვი მეორის რამდენ პროცენტს შეადგენს, საჭიროა მათი ფარდობა გავამრავლოთ 100-ზე. ავიღოთ ისევ ის რიცხვები. გვაინტერესებს 150-ის რამდენ პროცენტს შეადგენს 18. ახლა ვიცით საწყისი და საბოლოო ციფრები და გვაინტერესებს პროცენტი. წერთ რიცხველში, ხოლო 150-ს ნიშნულში. და ვამრავლებთ 100-ზე. მივიღებთ 12-ს. 18 არის 150-ის 12%. მარტივი და რთული პროცენტი. მარტივი პროცენტი. მოცემულია ასეთი ამოცანა. გიორგიმ ბანკში შეიტანა 5000 ლარი იმ პირობით, რომ ბანკი მას დაუბრუნებდა ამ თანხას და დაუმატებდა კიდევ რაღაც ნაწილს. ბანკმა ასეთი რამ შესთავაზა. თუ იგი 5 წლით შეიტანდა ამ თანხას, ბანკი მას დაურიცხავდა დამატებით მარტივ 7%-ს წლიურად 5 წლის მანძილზე გიორგის დათანხმდა. სულ რამდენს დაუბრუნებდა გიორგის ბანკი 5 წლის შემდეგ? პირველ წელს მას ბანკი გადაუხდიდა 5000-ის 7%-ს. ეს იგივეა, რაც 5000 გამრავლებული 7%-ზე. 5000 ჯერ 7/100. ეს ტოლია 350-ის. მეორე წელსაც ბანკი მას დაუბრუნებდა 5000-ის 7%-ს, ისევ 350 ლარს. მესამე წელსაც 350 ლარს, მეოთხე წელსაც 350 ლარს და ბოლო მეხუთე წელსაც 350 ლარს. ჯამში ბანკი მას გადაუხდიდა 5 ჯერ 350, ანუ 1750 ლარს.
ეს იქნებოდა დანამატი, ხოლო ამას დამატებული 5000 საერთო ჯამში გიორგის დარჩებოდა 6750 ლარი. ახლა გამოვიყენოთ მარტივი პროცენტის ფორმულა. ის რაოდენობა, რასაც ბანკი დამატებით გვაძლევს, აღვნიშნოთ ითი. საწყისი თანხა, ამ შემთხვევაში 5000 ლარი, აღვნიშნოთ პ-ი. მარტივი პროცენტი აღვნიშნოთ R-ით. და დრო წლებში აღვნიშნოთ T-ი. I უდრის 5000 გამრავლებული 7%-ზე გამრავლებული 5-ზე. ეს ტოლია. 5000 გამრავლებული 7/100-ზე გამრავლებული 5-ზე მივიღებთ 1750. სულ კი ექნება S პლუს I. 5000 პლუს 1750, ანუ 6750 ლარი. რთული პროცენტი. ავიღოთ ისე ვის ამოცანა. გიორგიმ ბანკში შეიტანა 5000 ლარი იმ პირობით, რომ ბანკი მას დაუმატებდა კიდევ რაღაც ნაწილს. ბანკმა ასეთი რამ შესთავაზა. თუ იგი 5 წლით შეიტანდა ამ თანხას, ბანკი მას დაურიცხავდა დამატებით რთულ 7%-ს წლიურად 5 წლის მანძილზე. გიორგის დათანხმდა. სულ რა თანხას დაუბრუნებდა გიორგის ბანკი 5 წლის ბოლოს. პირველ წელს გიორგის ექნებოდა 5000-ის 7%, რაც წინათ გამოვთვალეთ 350 ლარი. მეორე წელს არა ისევ 5000-ის, არამედ პირველ წელს რაც დაემატა. ანუ 350 ლარი და მთლიანად 5000-ის ჯამის 7%. 5350 ლარის 7%. ეს იქნება 5350 ჯერ 7/100. 374.5 ლარი. მესამე წელს იქნებოდა 5350-ს დამატებული 374.5 ლარი. ამის 7%. 5724.5 გამრავლებული 7/100-ზე გვექნება დაახლოებით 400.7. მეოთხე წელს იქნებოდა 5724.5 პლუს 400.7-ის 7%. 6125.2 გამრავლებული 7/100-ზე უდრის 428.8. მეხუთე წელს იქნებოდა 6125.2 პლუს 428.8-ის 7%. 458.8. საბოლოო ჯამში დანამატი არის 350 პლუს 374.5 პლუს 400.7 პლუს 428.8 პლუს 458.8 და ჩვენ მიახლოებით ვანგარიშობთ, გვექნება 2012.8. მთლიანად ბანკი დაუბრუნებდა 5000 პლუს 2012.8 7012.8 ლარს. რთული პროცენტი ასე შემთხვევაში მომხმარებლისთვის ყოველთვის უფრო მომგებიანია. მარტივის დროს დაუმატა მხოლოდ 1750 ლარი, ხოლო ახლა დაახლოებით 2012 ლარი. გამოვიყენოთ რთული პროცენტის გამოსათვლელი ფორმულა. საბოლოო რაოდენობა, აღვნიშნოთ 10. საწყისი შენატანი, აღვნიშნოთ ისევ პ-ი. 1 პლუს
რთული პროცენტი აღვნიშნოთ ერით. რაოდენობა თუ რამდენჯერ გვიმატებს ერთ წელიწადში რთულ პროცენტს, ეს აღვნიშნოთ n-ით. და დრო აღვნიშნოთ t-ი. a უდრის 5000 განმავლებული 1 პლუს 7%-ზე შეფარდებული 1-დან, ხარისხად 1 განმავლებული 5-ზე. წელიწადში მხოლოდ ერთხელ გვიმატებს 7%-ს, ამიტომ n არის 1. მხოლოდ t არის 5, რადგან დამატება ხდება 5 წლის მანძილზე. მივიღებთ 5000 განმავლებული 1 პლუს 7/100, ხარისხად 5. ეს ტოლია 5000 განმავლებული A7/100, ხარისხად 5. და დაახლოებით გვექნება 7012.8. როგორც ხედავთ, ისევ იგივე მივიღეთ. რომ გქონოდა 5 წელი და თვიურად მატება, მაშინ t იქნებოდა ჩვეულებრივ 5, მაგრამ n იქნებოდა 12, რადგან წელიწადში 12 ჯერ მოიმატებდა.